საქართველოს პრეზიდენტმა სალომე ზურაბიშვილმა 26 ოქტომბერს საპარლამენტო არჩევნების გამოცხადების განკარგულებას ოფიციალურად მოაწერა ხელი. უნდა მოვემზადოთ არჩევნებისთვის, რომელიც იქნება რეფერენდუმის ტოლფასი, ევროპა თუ რუსეთი. სპეციალურ ბრიფინგზე სალომე ზურაბიშვილმა არჩევნებში მონაწილეობის მნიშვნელობაზე ისაუბრა და განაცხადა, რომ საქმე არ გვაქვს ჩვეულებრივ არჩევნებთან და ეს არჩევნები წყვეტს ქვეყნის ბედს. საქმე გვაქვს ქვეყნის მომავლის გადარჩენასთან, აცხადებს სალომე ზურაბიშვილი. დღეს ჩვენ საქმე არ გვაქვს ჩვეულებრივ არჩევნებთან. როცა მოქალაქე ირჩევს თუ რომელი პოლიტიკური ძალაა მის სოფხებლობასთან ყველაზე ახლოს, არამედ საქმე გვაქვს ქვეყნის მომავლის გადარჩენასთან. ჩვენი დღევანდელი არჩევანი ეგზისტენციალურია. ეს არჩევანი ქვეყნის ბედს მრავალი წლით განაპირობებს. და ამიტომაც, როგორც პრეზიდენტი, მე მაქვს ამ არჩევნებზე ჩემი საქმე. უნდათ რომ დაგვარწმუნონ, რომ ეს იქნება ერთგვარი არჩევანი ომსა და მშვიდობას შორის. ეს ყველია. რამე თუ არჩევნები ომის საფრთხე ვერ აღიკვეცება და არასოდეს არავინ არ ირჩევს ომს. დღეს საქართველოში არავის უნდა ომი და არავინ ამზად უნდა მოვემზადოთ არჩევანისთვის, რომელიც იქნება, და მე ამას ვიძახი პირველი დღიდან, რეფერენდუმის ტოლფასი ევროპა თუ რუსეთი. საქართველოს ანტიკორუფციული ბიურო, რომელიც მთავრობის ადმინისტრაციის დაქვემდებარებაშია, ოპოზიციურ პარტიებს ფინანსური ანგარიშგებების გასაჯეროებისკენ მოუწოდებს. ბიუროს უფროსის რაჟდენ კუპრაშვილის განცხადებით, ოპოზიციური პოლიტიკური პარტიების ნაწილი დაფინანსებას სრულად ან ნაწილობრივ არასაჯეროებს. ამასთან ანტიკორუფციული ბიუროს უფროსმა საერთაშორისო სადამკვირვებლო ორგანიზაციებზე, მათ შორის NDI-სა და IRI-ზე ისაუბრა და მათ გრანტების შესახებ ინფორმაციის გასაჯეროებისკენ მოუწოდა. ევროპული საქართველოს მოძრაობა თავისუფლებისთვის. კი ევროპა სტრატეგია აღმაშენებელი. ნაციონალური მოძრაობა ბირჩი მეტი თავისუფლება ძლიერი საქართველოს ლელო ხალხისთვის თავისუფლებისთვის. ელენე ხოშტარია, ახალი ერთობა გვარამია მელია. დაფინანსება სრულად ან ნაწილობრივ არ ასაჯაროებენ. ამავდროულად მათი საარჩევნო კამპანიები და აქტივობები შესაძლოა ფინანსდებოდეს უცხოური დონორი ორგანიზაციების ან სხვა წყაროებიდან, რომლებიც თავის მხრივ თანხებს უხდიან ამ პოლიტიკურ პარტიებთან დაკავშირებულ არასამთავრობო ორგანიზაციებს. აღნიშნული სქემით უცხოური ფული პოლიტიკური პარტიების და პროცესის მხარდაჭერა წარმოადგენს საფრთხეს სამართლიანის არჩევნო პროცესისთვის. ამ ეტაპისთვის მინდა გამოყო პოლიტიკური მოძრაობა თავისუფლების მოედანი. მასთან დაკავშირებული ორგანიზაციები და მათი წევრები. აღნიშნული სუბიექტებს თავად აქვთ საჯაროდ გაცხადებული პოლიტიკური მიზანი, თუმცა მიუხედავად ამისა, ისინი არ ასრულებენ კანონის მოთხოვნებს, არ არეგისტრირებენ პოლიტიკურ პარტიას და პოლიტიკურ საქმიანობას ახორციელებენ არასამთავრობო ორგანიზაციის მეშვეობით. შესაბამისად, არ არის უზრუნველყოფილი მათი ფინანსური მდგომარეობის გამჭვირვალება. დღეიდან ისინი ვალდებული არიან ანტიკორუფციულ ბიუროს კანონით დადგენილი წესით წარმოუდგინონ ფინანსური ანგარიშები. მაღალხარჯიანი რეანიმაციული შემთხვევების დაფინანსება იზრდება. პროგრამის საპილოტო ეტაპზე, რომელიც სექტემბრიდან უნდა დაიწყოს, ინიციატივა ფილტვების შეშუპების და სუნთქვის უკმარისობის მართვას შეეხება, რაც რეანიმაციული შემთხვევების უმრავლესობას შეადგენს. როგორც ჯანდაცვის ასოციაციაში განმარტავენ, კლინიკები დამატებით დაფინანსებას საავადმყოფოში პაციენტის 25 დღიანი დაყოვნების შემდეგ დღიურად მიიღებენ. 25 დღემდე კი არსებული ტარიფი შენარჩუნდება, რაც აქამდეც იყო. მათი განმარტებით აქამდე მხოლოდ ძალიან ხანგრძლივ პაციენტებზე ხდებოდა დამატებით თანხის გაცემა, რომელიც მიზერული იყო. მიდგომის შეცვლის შემდეგ კი აქამდე არსებულ ფიქსირებულ ტარიფს 25 დღის შემდეგ დღეში 350 ლარი დაემატება. თუმცა აღნიშნული თანხა წავა რეგრესით, რაც ნიშნავს, რომ 5 დღეში შემცირდება, მომდენო 5 დღეში კიდევ შეიცვლება. ასოციაციის ცნობით მინიმალური თანხა, რაც ხანგრძლივი დაყოვნების პაციენტების რეანიმაციულ მომსახურების ტარიფს დაემატება, 150 ლარი იქნება. შეფასებისა და გამოცდების ეროვნულმა ცენტრმა ერთიანი ეროვნული გამოცდების საბოლოო შედეგები გამოაქვეყნა. წელს უმაღლეს სასწავლებელში სწავლის გაგრძელების უფლება მოიპოვა 32 000-ზე მეტმა აბიტურიენტმა, რაც ჩარიცხვის უფლების მქონე გამოსაცდელების დაახლოებით
80% შეადგენს. 2024 წელს დაფინანსდა 11600-ზე მეტი გამოსაცდელი. სახელმწიფო გრანტი მოიპოვა 6500-ზე მეტმა აბიტურიენტმა. აქედან 100%-იანი სახელმწიფო გრანტი მიიღო 1000-ზე მეტმა აპლიკანტმა. 60%-იანი 1400-ზე მეტმა გამოსაცდელმა. 50%-იანი გრანტი კი 4000-ზე მეტმა აბიტურიენტმა. სახელმწიფოს მიერ დაფინანსებულ უმაღლეს საგანმანათლებლო პროგრამებზე ჩაირიცხა 5000-ზე მეტი გამოსაცდელი. Резиденти шина მეურნეობების სექტორის დაკრედიტების მოცულობა მზარდია. ეროვნული ბანკის მონაცემებით 2024 წლის ივლისის განმავლობაში 0.77%-ით, ანუ 227 მილიონი ლარით გაიზარდა ფიზიკური პირების დაკრედიტების მოცულობა და ივლისის ბოლოსთვის 29 მილიარდ 740 მილიონი ლარი შეადგინა. რაც შეეხება ბიზნესის დაკრედიტებას, სების მონაცემებით, რეზიდენტი იურიდიული პირებისთვის 2024 წლის ივლისის ბოლოს კომერციულ ბანკებს ეროვნული ვალუტით გაცემული ჰქონდათ 9 მილიარდ 360 მილიონი ლარის, წინა თვესთან შედარებით 0.12%-ით მეტი მოცულობის სესხი, ხოლო უცხოური ვალუტით 16 მილიარდ 180 მილიონი ლარის, წინა თვესთან შედარებით 2.27%-ით ნაკლები მოცულობის სესხი. Ივლისის ბოლოსთვის საქართველოში ბრუნვაში 9.271.793 ერთეული საგადახდო ბარათი იყო. ეროვნული ბანკის მონაცემებით, აქედან 561.184 ერთეული საკრედიტო ბარათი იყო, ხოლო დანარჩენი 8.710.609 ერთეული სადებეტო. საკრედიტო ბარათებში ყველაზე მეტი რაოდენობა 119.644 ერთეული ვიზაზე მოდის, 105.863 მასტერკარდზე, ხოლო 325.667 სხვა ტიპის ბარათებზე. Თბილისის საბავშვო ბაგა ბაღის 12 შენობას განახლების სამუშაოები უტარდება. ამის შესახებ დედაქალაქის მერმა თბილისის მთავრობის ხდომაზე განაცხადა. კახაკალაძის თქმით, გარდა ამისა, სამ საბავშვო ბაღში ეზოს ინფრასტრუქტურის აღდგენის სამუშაოები მიმდინარეობს. 11 საბავშვო ბაღის შენობას კი სახურავის რეაბილიტაცია უტარდება. მისივე განცხადებით, სექტემბრიდან საბავშვო ბაგა ბაღების აღსაზრდელებს ახალი სათამაშოები და სხვა მეთოდური მასალები დახვდებათ, რისთვისაც თბილისის საბავშვო ბაგა ბაღების მართვის სააგენტო ბიუჯეტიდან 1 მილიონი ლარი დაიხარჯა. ის ბაღები, რომელიც ძველი აშენებულია, გვინდა რომ ყველანაირად მოწესრიგებული იყოს, გარემო ინფრასტრუქტურა შეესაბამებოდეს იმ სტანდარტებს, რომელიც ჩვენთვის პრინციპულია. ამჟამად თბილისის საბავშვო ბაგაბაღის 12 შენობას უტარდება სრული განახლება. ახალი სააღმდგენელო წლის დასაწყისში ამ ბაღების აღსაზრდელებს დახვდებათ განახლებული ინტერიერი, მოწესრიგებული იქნება ფასადები და გარე სივრცეები. ამ პროექტებისთვის თბილისის საბავშვო ბაგაბაღების მართვის სააგენტოს ბიუჯეტიდან გამოყოფილი არის 8 მილიონი ლარი და ეს თანხები დაიხარჯება იმისთვის, რომ ყველანაირად მომზადებული დავხვდეთ ახალ სააღმდგენელო წელს. ბინეთ მესაკუთრეთ ამხანაგობებს დაგროვილი დავალიანება, რომელთა გადახდას წლების განმავლობაში ვერ ახერხებდნენ ჩამოეწერებათ. ამის შესახებ თბილისის მერმა განაცხადა. კახაკალაძის განმარტებით, დავალიანებების ჩამოწერის შემდეგ ისინი ბინეთ მესაკუთრეთ ამხანაგობების განვითარების ხელშეწყობის პროგრამაში ჩართვას შეძლებენ. მისივე განცხადებით, აღნიშნული პროგრამა საცხოვრებელი კორპუსების მოწესრიგების საშუალებას იძლევა. მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ მოხდეს ხანდაზმულობიდან გამომდინარე ამ ვალის ჩამოწერა და ამ ამხანაგობებს მიეცემათ შესაძლებლობა მომდევნო წლების განმავლობაში აღნიშნულ პროგრამაში მიიღონ მონაწილეობა. ძალიან მნიშვნელოვანია ამ ადამიანებისთვის, იმიტომ რომ ამ პროგრამით ჩვენ ვაძლევთ შესაძლებლობას იმ საცხოვრებელი კორპუსების მოწესრიგება, სადაც ისინი იმყოფებიან, მოხდეს პირობითად ვიზახი სახურავის მოწესრიგება, სადარბაზოს განახლება, შიდა კიბეების მოწესრიგება და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ამ გადაწყვეტილებას და პრიორიტეტს თუ რა უნდა გაკეთდეს, თავად ირჩევს იქ მცხოვრები ადამიანები და ამხანაგობის თავმჯდომარესთან ერთად წარმოადგენენ პროექტს მუნიციპალიტეტში, დამგეობაში და ჩვენ, რა თქმა უნდა, მათთან ერთად ვახორციელებთ აღნიშნულ სამუშაოებს. შესაბამისად, ამ დავალიანებიდან 10 წელია გასული და გვაქვს შესაძლებლობა აღნიშნული ვალი, რომელიც ვერ ბრუნდება, ამხანაგობებიდან ჩამოიწეროს.
ზუგდიდში 1700 დევნილი ოჯახის განსახლების მიზნით 7 მრავალსართულიანი კორპუსი აშენდება. ჯანდაცვის სამინისტროს ინფორმაციით მოსამზადებელი სამუშაოები უკვე დასრულებულია და მშენებლობა უახლოეს დღეებში დაიწყება. პროექტის ღირებულება 191 მილიონ ლარზე მეტს შეადგენს. მინისტრის მოადგილის გია საგარეიშვილის განცხადებით, დევნილი ოჯახებისთვის საცხოვრებელი პირობების შექმნის მიზნით მასშტაბური მშენებლობა მიმდინარეობს 4 ქალაქში, სადაც დევნილი ოჯახები გარემონტებულ ახალ ბინებს მიიღებენ. განსახლების პროგრამა 2023 წელს დაიწყო. პროექტის ფარგლებში საცხოვრებელ ფართს ჯამში 13000 დევნილი ოჯახი მიიღებს. 7 კორპუსი განთავსდება ამ ტერიტორიაზე და სადღაც 25 წლის 2025 წლის ბოლოსთვის ჩვენ ვაპირებთ დავასრულოთ ეს პროექტი და 1700 დევნილი ოჯახი აქ ამ ტერიტორიაზე მიიღებს ბინას. ზუგდიდში 1700 დევნილი ოჯახში შენდება საცხოვრებელი კომპლექსი, რომელიც ღირებულებით არის 191 მილიონი ლარის პროექტი. პროექტი თავისი მნიშვნელობით, რა თქმა უნდა, ძალიან დიდია. გამომდინარე იქიდან, რომ მოიხსენება თბილისის შემდგომ უკვე ზუგდიდშია ყველაზე დიდი რაოდენობა დევნილი ოჯახების განთავსებული და რა თქმა უნდა, სახელმწიფოს პრიორიტეტი არის ის, რომ ამ ადამიანებს, ამ ოჯახებს მიეცეთ ღირსეული საცხოვრისები, რასაც უზრუნველყოფს სახელმწიფო. საქართველოს მთავრობის დაკვეთით სამშენებლო კომპანია ანაგი 520 ბინისგან შემდგარ საცხოვრებელ კორპუსებს აშენებს, რაც მოიცავს 1100 ბინაზე გათვლილ პოლიციის ქალაქს და ქუთაისში, თბილისსა და ზუგდიდში 4820 ბინისგან შემდგარ ახალ საცხოვრებელ კორპუსებს. ჯანდაცვის სამინისტროს ინფორმაციით, ქუთაისში 720 დევნილი ოჯახისთვის გათვლილი კორპუსების მშენებლობა უკვე სრულდება. საცხოვრებელი სახლების მშენებლობის ყველაზე მსხვილ სამ ტენდერში კომპანია ანაგმა 2022 წელს გაიმარჯვა. აღნიშნული პროექტების ჯამური ღირებულება 627 მილიონ ლარში ადგენს. შესაბამისად, 5920 ბინაზე გათვლილ კომპლექსებში ერთი ბინის მშენებლობის საშუალო ღირებულება 17600 ლარია. ბერძნული ავიაკომპანია Sky Express-ი 6 ნოემბრიდან ათენი თბილისის მიმართულებით რეგულარულ ფრენებს იწყებს. ავიარეისები თბილისის საერთაშორისო აეროპორტში კვირაში 3 სიხშირით, ყოველ ორშაბათს, 4 შაბათს და შაბათს შესრულდება. ზამთრის სანავიგაციო სეზონზე ავიაკომპანია Airbus 320 Neo ტიპის ბორტით იფრენს. Sky Express-ი 2005 წლიდან 23 საჰაერო ხომალდით მსოფლიოს 21 საერთაშორისო მიმართულებაზე ოპერირებს. 2024 წლის იანვარ-ივლისის მონაცემებით საქართველოში საჰაერო სატვირთო გადაზიდვების ლიდერი კვლავ თურქული სატვირთო ავიაკომპანია Turkish Cargo-ა. ავიანიუსის ინფორმაციით, 7 თვის განმავლობაში Turkish Airlines-მა თბილისის საერთაშორისო აეროპორტის გავლით 3.5 მილიონი ტონა ტვირთი გადაზიდა. საჰაერო ტვირთების ტრანსპორტირების კუთხით საქართველოს ავიაბაზარზე მეორე პოზიციაზეა ქართული სატვირთო ავიაგადამზიდი Georgian Airlines-ი. იანვარ-ივლისში ავიაკომპანია საქართველოს საჰაერო სატვირთო ტვირთების ბაზარზე 2.400.000-ზე მეტ ტონა ტვირთს მოემსახურა. ასევე საქართველოს საჰაერო სატვირთო გადაზიდვების ლიდერი კომპანია და ტოპ 5-ში მესამე პოზიციაზეა თურქული ავიაკომპანია MNG Airlines-ი, რომელმაც თბილისის საერთაშორისო აეროპორტის გავლით იანვარ-ივლისის განმავლობაში 775.000 ტონა ტვირთზე მეტი გაატარა. 7 თვის სტატისტიკური მაჩვენებლებით თბილისის საერთაშორისო აეროპორტის მეშვეობით გატარებული ტვირთნაკადით მეოთხე პოზიციაზეა ლუქსემბურგის სატვირთო ავიაგადამზიდი Cargolux Airlines-ი, რომელმაც საანგარიშო პერიოდში თბილისის საერთაშორისო აეროპორტის გავლით 428.000 ტონა ტვირთი გადაზიდა. რეიტინგში მეხუთე ადგილზეა ქართული სატვირთო ავიაგადამზიდი Easy Charter-ი, რომელიც 2024 წლის იანვარ-ივლისში საქართველოს სატვირთო გადაზიდვების ბაზარზე 322.000 ტონა ტვირთს მოემსახურა. ბათუმში აგრარული ბაზრის მიმდებარე ტერიტორიაზე არსებული ერთ-ერთი მაღაზიიდან ამოღებულ ხმელ სუნელში ტყვის მაღალი შემცველობა დაფიქსირდა. ინფორმაციას სურსათის ეროვნული სააგენტო ავრცელებს. სააგენტოს ინფორმაციით მეწარმე 500 ლარით დაჯარიმდა, ხოლო ხმელი სუნელი და მისი შემადგენელი ინგრედიენტები დაილუქა. ბიზნეს ოპერატორს დაევალა დალუქული ნიმუშების კვლევა აკრედიტებულ ლაბორატორიაში და ხმელი სუნელის რეალიზაციის აკრძალვა, ბაზარზე განთავსება, განთავსებულის ამოღება და გამოთხოვილი სურსათის თაობაზე სააგენტოს დაუყოვნებლივ ინფორმირება აცხადებენ სურსათის ეროვნულ სააგენტოში.
საქართველოში მეორეული ტანსაცმლის იმპორტი მზარდია. საქსტატის მონაცემებით მიმდინარე წლის იანვარ-ივლისში ქვეყანაში 21 მილიონ 900 000 დოლარის ღირებულების 6163 ტონა ნახმარი ტანსაცმლის იმპორტი განხორციელდა. მონაცემები აჩვენებს, რომ ქვეყანას მეორეული ტანსაცმლის იმპორტი გაუიაფთა, ვინაიდან ნაყიდი ტანსაცმლის მოცულობა წლიურად 9.6%-ით არის გაზრდილი, ღირებულება კი 4.3%-ით შემცირებული. საქართველოსთვის მეორეული ტანსაცმლის მთავარი მომწოდებელი ქვეყანა თურქეთია, საიდანაც 7 თვეში 8 მილიონ 200 000 დოლარის ღირებულების 2275 ტონა ტანსაცმელი შემოვიდა. მეორე ადგილზეა ამერიკის შეერთებული შტატები, ხოლო მესამეზე გაერთიანებული სამეფო. აღსანიშნავია, რომ 2023 წელს საქართველოში 40 მილიონ 745 000 დოლარის ღირებულების 10.642 ტონა მეორეული ტანსაცმელი შემოვიდა. საქართველოს სასტუმროებსა და სასტუმროს ტიპის დაწესებულებებში დასაქმებულთა რაოდენობა მზარდია. საქსტატის მონაცემებით 2023 წელს საქართველოს სასტუმროებსა და სასტუმროს ტიპის დაწესებულებებში დასაქმებული იყო 26.495 ადამიანი, რაც წლიურად 14%-ით გაზრდილი მაჩვენებელია. გასულ წელს სექტორში დასაქმებულთა უმეტესობას 54.3%-ს ქალები წარმოადგენდნენ. ცნობისთვის, 2023 წელს ქვეყანაში სასტუმროსა და სასტუმროს ტიპის 2488 დაწესებულება ფუნქციონირებდა, რაც წლიურად 14.4%-ით გაზრდილი მაჩვენებელია. კომუნიკაციების კომისიამ საქართველოში 800 ვებ-გვერდის დაბლოკვა მოითხოვა. ამის შესახებ ინფორმაციის თავისუფლების განვითარების ინსტიტუტის კვლევაშია საუბარი. IDFI-ის ცნობით, კვლევა მოიცავს 2022 წლის 1 ოქტომბრიდან 2024 წლის 16 მაისის ჩათვლით ინტერნეტ-გვერდებზე წვდომის შეზღუდვის მიზნით ინტერნეტ-პროვაიდერებისთვის გაგზავნილი მოთხოვნების წერილებს. საანგარიშო პერიოდის განმავლობაში კომისიამ ინტერნეტ-სერვისის პროვაიდერებს ჯამში 74 მიმართვა გაუგზავნა, რომლითაც 800 ვებ-გვერდის დაბლოკვა მოითხოვა. კვლევის მიხედვით, საავტორო უფლებები იყო ყველაზე გავრცელებული საფუძველი ინტერნეტ-გვერდებზე წვდომის შეზღუდვისთვის. ამ მიმართულებით კომუნიკაციების კომისიამ 23 მიმართვით ჯამში 292 ვებ-გვერდის დაბლოკვა მოითხოვა. უმრავლეს შემთხვევაში დაბლოკვის ინიციატორები არიან საავტორო მომიჯნავე უფლების მფლობელი, კერძო იურიდიული პირები, ბიზნეს კომპანიები. როგორც IDFI-ში აღნიშნავენ, წინა კვლევასთან შედარებით, რომელიც მოიცავდა 2017 წლიდან 2022 წლის 26 სექტემბრის ჩათვლით პერიოდს, თითქმის გაორმაგდა ვებ-გვერდების რაოდენობა, რომელთა დაბლოკვასაც ინიციატორები ითხოვენ. ყაზახეთის წამყვანი ფინტეკ კომპანია კასპი კეიზეტის თანადამფუძნებლის და აღმასრულებელი დირექტორის მიხეილ ლომთაძის განცხადებით, კასპი ნათელი მაგალითია, რომ 20 მილიონიან ქვეყანაში წარმატებული სუპერ აპის შექმნა შესაძლებელია. ყაზახეთში მოღვაწე ქართველმა მილიარდერმა კომპანიის საქმიანობაზე Coachnomics with Arjun-ის პოდკასტში ისაუბრა. როგორც ლომთაძე აღნიშნავს, კასპის ყაზახეთში 15 მილიონი მომხმარებელი ყავს და კომპანიის მისია მომხმარებლების ცხოვრების გაუმჯობესებაა. მისი თქმით, მომხმარებლების 65% აპლიკაციას ყოველდღიურად იყენებს, ხოლო კომპანიის საბაზრო კაპიტალიზაცია 23.25 მილიარდი დოლარია. გავლენიანმა კულინარიულმა პლატფორმა Taste Atlas-მა 2024 წლის ტოპ 100 ყველის რეიტინგი გამოაქვეყნა, რომელშიც მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნის პროდუქტთან ერთად სულგუნიც მოხვდა. ქართულმა ყველმა რეიტინგში 52 ადგილი დაიკავა. ამასთან შებოლილი ყველის კატეგორიაში სულგუნი მესამე ადგილს იკავებს. Taste Atlas-ის ცნობით რეიტინგი 1378 დასახელების ყველისგან 26500-ზე მეტი მომხმარებლის შეფასებით შედგა.